გარჩენა მარათონი ბრუნდება მეორე არხის პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენ ჩვენი პროგრამის მეორე ნაწილის სტუმრებს, უსუფაშვილი რესპუბლიკელების წარმომადგენლებს, პარლამენტის განათლების, კულტურის და მეცნიერების კომიტეტის წევრ ბატონ ფრიდონ საყვარელიძე და რესპუბლიკელების მაჟორიტარობის კანდიდატი ისნის მეათე საარჩევნო ოლქში ბატონ გიორგი რაზმაძე, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონ გიორგი, საუბარს დავიწყებ თქვენი წინასაარჩევნო პროგრამის ძალიან პრიორიტეტული თემიდან. ეს არის სასამართლო და ეს არის პროკურატურა. სასამართლოში 4 წელს განმავლობაში განხორციელდა მართალია რიგი რეფორმებისა, თუმცა აუცილებელია მესამე ტალღა, რომელიც რატომღაც ჯერჯერობით კვლავ არის შეჩერებული. ამ კუთხით, ამ მიმართულებით, რას გეკმავს რესპუბლიკური პარტია? პირველ რიგში მინდა მოგიხადოთ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, USA-ს ჩვენს ტელემაყურებლებს და დავიწყებ მართლაც ჩვენი 27 პუნქტიანი საარჩევნო გეგმიდან ერთ-ერთ ნაწილზე გავამოხმელებ. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, როგორც ჩვენი პარტიის, ასევე ვფიქრობ ქვეყნისა და ქვეყნის განვითარებისთვის. ეს არის სასამართლო რეფორმა, დაწყებული რეფორმა, რომელიც დავიწყეთ ჩვენ ამ 4 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში და დღემდე დაუსრულებელი კანონპროექტი დღეს პარლამენტში. იყო რაღაც უთანხმოებები, გარკვეული პრინციპები, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ საერთო სასამართლოს შესახებ კანონი არის ორგანული კანონი, რომელსაც ფორუმის უფრო მაღალი ხარდაჭერა ჭირდება, უფრო მაღალი ფორუმი ჭირდება ამ კანონის მისაღებად და ჩვენ ვიყავით რესპუბლიკელები პარლამენტში, რომელიც გარკვეულ წილად ოპონირებას უწევდით მართულ გუნდს, რომ ჩვენი პრინციპები და ის დემოკრატიული შეხედულებები სასამართლო დემოკრატიასთან დაკავშირებით ჩაგვედო და გაგვეტანა. Ну, შეჩერდა დღესდღეობით ეს პროექტი და რატომ შეჩერდა, მე ამაზე გავამოხმელ ყურადღება და რა შეხედულება ჰქონდა ჩვენ. ზოგადად განსხვავებით იმ გუნდისაგან, რომელიც ამას უჭერდა სხვა შეხედულება და სხვა კონფლიქტ უჭერდა მხარს. პირველი არის დღევანდელ ჩვენი პროექტის მიხედვით და მაშინაც ჰქონდა ჩვენ ამაზე საუბარი, პირველი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ყველას კარგად მოიხსენება დღესდღეობითაც იუსტიციის უმაღლესი საბჭო არის სასამართლოს როგორც მაკონტროლებელი, ასე შეიძლება იყოს, მიუხედავად იმისა, რომ სასამართლოს საერთოდ დამოუკიდებელი უნდა იყოს. მაკონტროლებელი ორგანო და მისი ბერკეტი არის შემდეგი, რომ იგი ნიშნავს და ათავისუფლებს მოსამართლეებს დაკავებული თანამდებობით. რა თქმა უნდა, მოსამართლე. აი, ამაზე მინდა გავამოხმელო ყურადღება, რომ რას ნიშნავს მოსამართლის თანამდებობა და გათავისუფლება, ხო? ჩვენ გვინდოდა, რომ მოსამართლის დანიშნა და გათავისუფლება საერთოდ ცალკე გადასულიყო, ანუ დანიშნა ვალდებული არ ყოფილიყო და არ იყოს მოსამართლე იუსტიციის საბჭოს წინაშე ან კონკრეტული პიროვნებების წინაშე. ჩვენ კარგად ვიცით, დღესდღეობით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არის გუნდები, ჯგუფები ესე, ყოფილი მოსამართლე, მოქმედი მოსამართლეები, წინა ხელისუფლებიდან გადმოსულები, იგივე მურუსიძეები და მისი გუნდი, რომელიც საკმაოდ დიდი გავლენა, დიდი კვოტა აქვს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და თვითონ ღებულობენ ასე თუ ისე გადაწყვეტილებას და ყოველ შემთხვევაში ასე შეიძლება ითქვას, რომ ავალდებულებენ ახალ მოსამართლეებს, რომ ჩვენ დაგიჭერთ ხარს მოსამართლე დანიშნოზე და უგუნებრივი რაღაც ანგარი გარკვეულ წილად ანგარიშ ვალდებულები. მე რომ გაითვალისწინე ჩვენ. ხო, მე ვალდებ, რა თქმა უნდა, ვალდებულები ხდებიან მე ამ მოსამ მურუსიძის სხვა დანიშნების წინაშე. ჩვენ ვამბობთ რესპუბლიკელები, რომ მოსამართლის დანიშნო მოდი გავიტანოთ საერთოდ ცალკე. ჩვენ გვაქვს უმაღლესი სკოლა, იუსტიციის უმაღლესი სკოლა, რომელიც დღეს არის იუსტიციის საბჭოში, იუსტიციის საბჭოს ქუდის ქვეშ არის. ჩვენ ვამბობთ, მოდი იუსტიციის უმაღლესი სკოლა გავიდე საერთოდ ცალკე. ანუ არ იყოს დამოკიდებული, მან აღზარდოს მოსამართლეები, მან დანიშნა, ანუ მისი წარდგენით მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ მოსამართლეების იუსტიციის უმაღლესი სკოლის მიერ მოხდეს წარდგენა და არა თვითონ გამოაცხადოს კონკურსი, თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება და მიუხედავად მე ამ ყველაფრისა, თუ რომელიმე მოსამართლე არ მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც მათთვის რაღაც მიუღებელი იქნება, ამ მოსამართლეს აზრამერე დისციპლინურ, თუმცა კარგად ვიცით ჩვენ ეს კარგად გამოვიარეთ წინა ხელისუფლების პერიოდში, როგორ ახერხებენ ამ ყველაფერს და აი ამ ბერკეტით მოახდინონ მოსამართლეს გარკვეული ზეწოლა. თქვენი მოდელი როგორია? ჩვენი მოდელია გავიდეს ცალკე, არ იყოს ანგარიშვალდებული, არავის წინაშე, აღზარდოს იუსტიციის უმაღლესმა სკოლა, კადრები, დღეს როგორც ხდება, ფაქტობრივად, მაგრამ მაინც მე იუსტიციის საბჭოებულო საერთო გადასაგებლებას, მაგრამ აღზარდოს და თვითონ მიიღოს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ, არა, სკოლა გადაწყვეტილია მოსამართლეს დანიშნოსთან დაკავშირებით. ანუ მის გარეშე ვერ მოხდეს, რომელიც ცალკე იქნება, ფაქტობრივად ორი ცალკე ორგანო იქნება, რომელიც მოსამართლის დანიშნოში მიიღებს მონაწილეობას. ამიტომ ერთმანეთს გააკონტროლებენ. ერთმანეთს გააკონტროლებენ რა კუთხით? თუ არ წარადგინა უმაღლესმა სკოლამ საბჭო ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას კონკრეტულ პიროვნებას. და ვერც იუსტიციის უმაღლესი სკოლა ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას პიროვნების დანიშნოს დაკავშირებით, უნდა წარადგინოს საბჭოში. ანუ ეს განსხვავებული ინსტიტუტები, ერთ ინსტიტუტებმა განსხვავებული მოდელი, განსხვავებული სკოლა და ინსტიტუტი შეთანხმებით მოახდეს მე ამის გადაწყვეტილებას. გამოიკიდეთ დღეს ყველაზე რთულ პრობლემას სასამართლოში. რთული პრობლემა. პროექტი, რომელიც დღესდღეობით დევს მესამე ტალღა წოდებული სასამართლო რეფორმის.
ჩვენი გვიწერია და ვამბობდით რესპუბლიკელები ბატონი ვამტაგი საკმაოდ იბრძოდა ბატონი დავითიც მთელი რესპუბლიკური პარტიის ფრაქცია რომ მოდის ასეთი რამ რომ საქმეების გადანაწილება ელექტრონული კუთხით მოხდეს ზოგიერთი ამას აიტიშნიკობას ეძახით სხვა ჩვენი ოპონენტის სხვა პარტიებიდან აიტიშნიკობა არ არის ეს აიტიშნიკობა მე დაუხსნას უყოლას რომ ეს არის საქმეების გადანაწილება რომ ვერ ანუ მოსამართლეს რომელიც მათთვის მისაღები იქნება და გარკვეული საქმეზე გადაწყვეტილები ამას ვერ მოახდენენ ელექტრონულად მოხდება ამ საქმის გადანაწილება და ვერ არის არიცოდება წინას რომელი მოსამართლეს და მოხდება რომელიმე კონკრეტული საქმე ხო რომელიმე კონკრეტული საქმე პირობით არის ვთქვა 2-3 მოსამართლე საქალაქო სასამართლოში დაუშვა ან ქუთაისის საქალაქო სასამართლოში მოსამართლები რომელიც დაყოლიებას გარკვეულ საქმეს შეიძლება იგივე გაკონტროლებული მოსამართლე რომელიც ამბობთ ჩვენ ხო თქვენ რატომ რა აზრი გაქვთ იმასთან დაკავშირებით რომ ეს მესამე ტალღა ვერ დასრულა მიზეზი რა არის თქვენი აზრი პირველი იყო რესპუბლიკელებმა თქვით რომ აი გამახვილებული იყო ჩვენი ყურადღება მოსამართლების დაწინაურებას ანუ სასამართლოს თავმჯდომარეები არ უნდა ხდებოდეს დანიშნული იუსტიციის საბჭოს მიერ ჩვენ აუძრეს ეს უნდა იყოს წილისყრით ამან შეუშალა ხელი ერთ-ერთი ხელი შემშალი გარემოება ეს პრინციპები იყო უნდა ხდებოდეს საქმეებისა შიდა ანუ საქალაქო სასამართლო თვითონ უნდა აირჩიოს თავის თავმჯდომარე ანუ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ხრიდან კი არ უნდა ხდებოდეს ამ პიროვნებების თანამდებობების დანიშნა არამედ შიდა სასამართლოს აი ა თქვენ არ ვიცი ყურადღებას ამდენად ამახვილებდით თქვენ და მაყურებელს შევახსენებ რომ სხდომაც კი გაჩერდა ანუ მე გავაჭკეთ ეს რაღაცა ანუ ეს მუხლები ამოვიღეთ საერთოდ ამის გარეშე უყარეთ კენჭი რომ რამენაირად მიგვიღოთ ამაზე მე შევთანხმებული ვიყავით კიდე რაღაც პრინციპულ საკითხებს თუ არა რესპუბლიკელების ხარდაჭერა ქართული უცხოება და მართველი პარტია ვერ მიიღებდა ამას გადაწყვეტილებას იმიტომ რომ კიდევ აღნიშნა რომ მაღალი კორუმი იყო საჭირო ამ გადაწყვეტილების მისაღებად ანუ რესპუბლიკელებს გარეშე ვერ მოახდენთ. ის რომ რატომ მაინც და მაინც რომ სასამართლომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება თავმჯდომარეს. კიდევ ამ დღესდღეობითაც ისედაც და დღევანდელი სასამართლო იუსტიციის უმაღლესი საბჭო კიდევ აღნიშნა რომ არის ჩამოყალიბებული იმ მოსამართლეებისგან შედგება, რომლებსაც ჩვენ რესპუბლიკელები არ ვამახვილებთ, რომ ისინი არ არიან სისტემის სხვერპლი. მურუსიძე და მისი დამქაშები, რომლებიც იქ არიან, არ არიან სისტემის სხვერპლი. თუმცა რესპუბლიკელები ჯერ კიდევ ხელისუფლებაში და უმრავლესობაში იყვნენ, მაშინ როცა ეს ჩამოყალიბდა. ამაზე იღებ თუ არა პასუხისგებლობას? მაშინ ალბათ ეს კითხვაც უნდა დაისვა. კი ბატონო. და იმ ორ ტალღაზე ასევე, რომელსაც სხვადასხვა გვარი შეფასებებია საზოგადოებაში, ნაწილი საზოგადოებაში თვლის, რომ ის ორი ტალღაც ჩავარდა და ვერ განხორციელდა ისე როგორც საჭირო იყო. მაგაზე კი ბატონო, მე ერთ რაღაცას ვიტყვი, კი, ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მოხდა იუსტიციის საბჭოს ჩამოყალიბება. მაგრამ აღნიშნავთ რომ ეს მურუსიძე იგივე სხვა დანარჩენი წევრები აღარ მინდა რა გვარი დასახელები ჩამოთვალო, მაგრამ ეს წევრები არიან არჩეული არა პარლამენტის მიერ, არამედ სასამართლო კონფერენციის მიერ. ანუ სასამართლო კონფერენცია თვითონ ირჩევს საბჭოში თავიან წარმომადგენელს. ეს არის უმრავლესობა საბჭოში. სასამართლო კონფერენცია. სასამართლო კონფერენცია მე ძალიან კარგად მახსოვს რა ხდებოდა არჩევის პერიოდში, როდესაც იყო გარკვეული ძალა მოსამართლეების, რომლებიც ამოდნენ არა ისინი არ უნდა იყოს საბჭოს წევრი, ამას სხვა კანდიდატებს უჭერდნენ მხარს. შემდეგ მურუსიძის მიერ დანიშნული ძალიან ბევრი მოსამართლე, წინა ხელისუფლებიდან გადმოსულ მოსამართლეებს ვამბობ. რაღაცა ძალიან პოლიტიკური ხასიათი მიიღო სასამართლო, რა ძალიან ცუდია. და ნუ გაიზარდა ჩვენ ყველანი დღეს მურუსიძეები ვართ, დღეს ყველანი უჭერთ ამას მხარს. ნუ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს და წარადგინეს საბჭოს წევრი. როგორ ფიქრობთ, ამ 4 წლის განმავლობაში გაიზარდა თუ არა საზოგადოებაში ნდობა სასამართლოს მიმართ? ეს იყო პრობლემა და ვფიქრობ დარჩა კიდევაც პრობლემა. როგორ ფიქრობთ, ოდნავ მაინც თუ არის სასამართლოს მიმართ მოსახლეობის საზოგადოების ნდობა გაზრდილი? მე არ ვიქნები მართალი და სწორი, რომ თქვა ახლა პირდაპირო სასამართლოს მიმართ ნდობა გარკვეულწილად მაინც არ არის შეცვლილი. ანუ ნდობა არ არის გაზრდილი, ამ თქვა რომ იგივე სისტემაში და იგივე მოდელი გვაქვს, მოდელზე არ იგივე სიტუაციაში როგორც ახლა ვიყავ. არა, რა თქმა უნდა არის შეცვლილი. რა თქმა უნდა არის შეცვლილი, მაგრამ კიდევ ამ ეს ანიშნავს იმ დღესდღეობით სასამართლოს რეფორმა უნდა გაჩერდეს, ამით ყველაფერი კარგად არის და ხელები დავიბრუნოთ ის მესამე ტალღაც არ მივიღოთ. მესამე ტალღაც აი წეგან თქვენ მესაუბრებოთ და აღარ დავამთავრე მაგას საუბარი. იგივე მაღალი ტრიბუნიდან ჩვენ ამბობდით რომ მურუსიძე, რომელიც არჩეული იქნა და მეორე კონტროლი დაიწყო ფაქტობრივად იუსტიციის საბჭოში მან, მაშინაც ამბობთ რომ იგივე პარლამენტის თავმჯდომარე, იგივე რესპუბლიკელის ფრაქციის პარლამენტის წევრები ამბობდნენ რომ მურუსიძის წინააღმდეგ ყოველთვის ვაკეთებდით ჩვენ ხმამაღალ განცხადებებს. როგორც საპარლამენტო ტრიბუნიდან, ასევე კომენტებსა ინტერვიუებში, ასევე არაერთხელ არის გაკეთებული განცხადება თავმჯდომარისაც, ფრაქციის სხვა წევრებისაც, ფრაქციის თავმჯდომარის მიერ.
ასე რომ საუბარი იმისა რომ თქვენ რო იყავით მაშინ ხელისუფლებაში, აი მაშინ ეს პრობლემა მაშინ ის ხომ არსებობდა? თუმცა რა ბერკეტები არსებობდა იმისთვის რომ რუსეთზე არ ყოფილიყო იქ სადაც ახლა არის. ჩვენ ამბობთ რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, აი მესამე ტალღაზე რაც აქვს საუბარი და დღევანდელ ჩვენ პროექტში რაც წერია. თუ ამის განხორციელებას დავიწყებით და იუსტიციის საბჭოს ამ ძალაუფლებებს ჩამოვაჭრიდით, მოდი ასე ვთქვათ უხეშად. მაშინ მურუსის ბუნებრივია ძალაუფლება ეცლებოდა მოსამართლეების კონტროლს. რატომ არ გაკეთდა ეს 4 წლის მანძილზე? კიდევ აი იყო პრინციპული საკითხები, რომელსაც მართველი გუნდი არ მოყვებოდა. მართველი გუნდი რას ნიშნავს? ან რესპუბლიკელების იყო მართველი გუნდი? რესპუბლიკელები ხო? მოდი ასე ვთქვათ. ქართული ოცნება კონკრეტულა? როგორც პარლამენტი ასე ვთქვათ, ეს არის ჯანსაღი ორგანო, ეს არის არჩევითი ორგანოა, იგივე რესპუბლიკელების ფრაქციიდან შეიძლებაობა ფორმიდან შეიძლებაობა, ყოლას თავის პოზიცია ხონდა ბუნებრივი განსხვავება. ანუ იყო წინააღმდეგ კონკრეტულად ქართული ოცნება? ქართული ოცნება იყო იმ მოდელის მომხრე, რომელიც თეატრულკიანის მიერ იქნა წარმოქმნილი. და ჩვენ როდესაც დავიწყეთ კომსაკომიტეტო მოსმენებს, ეს ძალიან ბევრი ცვლილება შევიდა. მე ვიცი ძალიან ბევრი მოლაპარაკებები ხდება, ძალიან ბევრი შეხვედრები ხდება და რაღაცა შეთანხმებები ხდებოდა გარკვეული რომ ი პრინციპულ საკითხებზე რომ იქნება ესე ჯობდეს, ესე ჯობდეს. ჩვენ კიდევ ბევრ რამეზე, ანუ ეს რაც არის დღესდღეობით ჩვენ პროექტში, ეს ყველაფერი არ არის მესამე ტალღაში აღვიჭდა. არ არის იმიტომ რომ ვიცოდეთ ამაზე კიდე სხვა წინააღმდეგობები წამოვიდოდა. თუმცა თქვენ ამ ვარიანტს შევთავაზებთ უკვე შემდგომ პარლამენტში. რა თქმა უნდა, აუცილებლად შევთავაზებთ. რატომ არ შევთავაზეთ მაშინ? ეხლა რომ გკითხოთ, მე ამის პასუხის მინდა ეხლა ვეგავცეთ. ეხლა ვეგითხოთ რომ არ შევთავაზეთ მაშინ, იმიტომ რომ არ მოყვებოდნენ ისეთ საკითხებში, როგორიც არის მოსამართლეების დაწინაურების საკითხი, რომ არ მოხდეს თავმჯდომარის საჩეო საბჭოს მიერ. არ იყოს მოსამართლეების დანიშნულ საკითხებში. ჩვენ რომ ამხელა პაკეტი შეგვეთავაზებინა, მაშინ უფრო მეტი წინააღმდეგობა წამოვიდოდა. ინსპექტორის შემოღება. ჩვენ რა თქმა უნდა უჭერდით ამას ხარს, ინსპექტორის შემოღებას, გარკვეულწილად რომ სხვა ევროპულ და გამვითარებულ ქვეყნებში ნამდვილად არის ეს ინსპექტორი. და ხდება ბუნებრივია ის სასამართლო დამოუკიდებლობა სამათი არავინ არაკნინებს. ვერავინ ვერ თუ ეხლა რომ ესპანეთში და გერმანიაში სასამართლო მოდელი არის დაკნინებული, ხო? ახლა მაგას ვერავინ ვერ თუ. მაგრამ ეს მოდელი იქ არის. ჩვენ ამ მოდელზე მიუყვებოდით ბუნებრივი. იქ შიგნით რომ ჩვენ ეს საკითხები წამოგვეწია, ჩვენ მეორე მოსმენითაც ვერ მივიღებთ იმას, რაც დღესდღეობით არის. ანუ ჩვენ გაჩერებულები ვართ ფაქტიურად პირველი მოსმენით მივიღეთ, შემდეგ რაღაცა მუხლების გარეშე კიდევ უყარეთ კენჭი და წავედით ცოტა წინ და ჩვენ ამაზე გავყვეთ კიდევ იმიტომ რომ ეს ტალღა დაგვთავრებს, ეს აუცილებელია. დიახ. ანუ არ მოყვებოდნენ ამაზე, მაგრამ ჩვენ თვალით დავმოჭადეთ ეს პროგრამაში. თუმცა თქვენ წინასაარჩევნო პროგრამაში კარგად არის გაწერილი სასამართლო სისტემის რეფორმირება და ალბათ შეთავაზებთ კიდევაც თქვენი პარლამენტში მოხდის შემთხვევაში. კიდე მინდა გავამახვილო ყურადღება პროკურატურა რეფორმა და შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, რომელსაც რესპუბლიკები მიიჩნევენ რომ არ არის დასრულებული. რას გულისხმობთ? მოდი სასამართლოს ძალიან მოკლე ჩვენ პროექტში რაც არის საზოგადოებას მინდა გავაცნო. მე ფაქტობრივად მარტო კითხვებზე გაგეცეთ პასუხი და გამოვედი იმ სიტუაციაში რომ 4 წელი რა გავაკეთეთ და რა მესამე და ჩვენს პროექტში არის მითითებული ასე უზენაეს სასამართლო წევრების შერჩევა, დანიშნვის წესის შეცვლა. ასევე არის მოსამართლეების დაწინაურების საკითხი, თუ როგორ უნდა მოხდეს და რა თქმა უნდა, სკოლაზე უკვე ვისაუბრე რომ უნდა გამოიყენო ცალკე უნდა იყოს. უზენაეს სასამართლოს მოსამართლის დანიშნვა დღესდღეობით არ არის ესე გაწერილი, თუ როგორი კანდიდატი შესაძლებელია შემოგვთავაზოს პრეზიდენტმა უზენაეს სასამართლოს. კრიტერიუმები არ არის, არის რომ უნდა კონდეს უმაღლესი იურიდიული განათლება. უნდა კონდეს სამოსამართლეო გამოცდილება, არ შეიძლება სამოსამართლეო გამოცდილება არ კონდეს, მაგრამ სამეცნიერო გამოცდილება კონდეს, მაგრამ მოსამართლეების დაწინაურება კიდევ ამბობ. ხდება იუსტიციის საბჭოს მიერ. უზენაეს მოდელი არის, რომ პრეზიდენტმა უნდა წარმოგვიდგინოს და ამ მოდელის ცვლილება გვინდა, რომ კრიტერიუმები გაიწეროს, თუ როგორი კანდიდატის წარმოქმნა შეუძლია პრეზიდენტს პარლამენტისთვის. და რა ისე პრეზიდენტს, რომელიც მოეწონება ის წარადგინოს და ამით დამთავრდეს ყველა. და შემდეგ ამ პარლამენტმა მიიღოს ან არ დაუჭიროს ხარ. რა შეიძლება რას ნიშნავს მოსამართლეების დაწინაურების საკითხი? თუ მოსამართლეს არ აქვს სამოსამართლეო გამოცდილება, ან უფრო მეტი, ანუ სამოსამართლეო გამოცდილება შეიძლება უფრო ნაკლები საჭიროება იყოს, ვიდრე საპროკურორო გამოცდილება ან სააგადოკოტო საქმიანობაში გამოცდილება. თუ ამას არ აქვს სააპელაციო სასამართლო ესა თუ ის მოსამართლე არ უნდა ინიშნებოდეს პირდაპირ წესით. ანუ მანამდე არსებობს საქალაქო სასამართლო, არსებობს დაბალი ინსტანცია, მაგისტრი მოსამართლე, შემდეგ მოსამართლე საქალაქო სასამართლოში, შემდეგ ხდება სააპელაციო და შემდეგ უზენაეს უკვე, რომელიც უკვე ქვია პრეზიდენტის არის. მაგრამ აქ სააპელაციო სასამართლოში პირდაპირ არ უნდა ხდებოდეს, თუ ეს საფეხური თავად მოსამართლესაც ეზრდება, გამიგეთ, რომ თუ თავის საქმინა გამომდინარე, თავის პროფესიონალიზმინა გამომდინარე, თავისი პატიოსნებიდან გამომდინარე, შესაძლებელია ეს მოსამართლე დაწინაურდეს და დაინიშნოს სააპელაციოში. ანუ ანგარიშ ვალდებულებების გარეშე. არ მოუწიოს იუსტიციის საბჭოში ვიღაც პერიონებებთან საქმეების ჩაწყობა და რაღაცა ალიანსებში შესვლა. რომ აი მე ამ საქმეს ბევრი მოხდა წინა ხელისუფლების ხოთაში, ბევრი მოსამართლეებიც.
რომელმაც მიიღეს ისეთი ასე თუ ისეთი გადაწყვეტილება, გვარებს კიდევ არ ვასახელებ ბევრის ვიცი და შემდეგ მოხდა ამათი გადაყვანა სააპელაციოში. ასევე სააპელაციო მე უზენეს სამართლოში. ბევრს ვადა გავუვიდე ხალხს საბედნიეროდ. უზენეს სამართლოში ისინი აღარ. შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა და რას ვაპირებ ჩვენ და რა უნდა გაგუკეთებინა მაშინ? ყველას პროექტში არის რომ პროკურატურაზე უნდა იყოს კაცრი საპარლამენტო კონტროლი. პროკურატურის გადასვლა საპარლამენტო კონტროლის ქვეშ. ჩვენ მივაღწიეთ ერთ ყველაზე განსაკუთრებულს. პროკურორი ადრე ინიშნებოდა და თავისუფლდებოდა ისე რომ საერთოდ არაფერი არ იყო გაწეული საერთოდ. აი, მინდა თქვი ისეთი ბუნდოვანი იყო პროკურორი. არის ხო? ანუ იუსტიციის მინისტრისგან გამოეყო ფაქტობრივად მაინც იუსტიციის სამინისტროს კოლგის ქვეშ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო მეტი დამოუკიდებლობა აქვს მინისტრისგან და მინისტრის მოადგილესგან. მაგრამ ვამობთეთ რაღაცას, რომ ჩვენ რომ დღესაც დავიწყეთ ამის რეფორმის დაწყება. იყო ეს წაღეს, რომ პროკურორი მანამდე არ იყო ანგარიშვალდებული არავის წინაშე. ვის შეეძლო მოეთხოვა პასუხი თავარი პროკურორისგან, ასე და იყო საერთოდ ნათქო. მოვაღწიეთ ჩვენ ერთი რაღაც, მივაღწიეთ ჩვენ ერთ განსაკუთრებულ რამეს, რომ პროკურორი გახდა ანგარიშვალდებული. პროკურორი გახდა ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე, ვინედან უკვე პარლამენტი ირჩევს თავად პროკურორს თანამდებობას. რა თქმა უნდა, ის საპროკურორო საბჭო, რომელიც მოდელიც შემდეგ შემოვიდა, საპროკურორო საბჭოში შევიდნენ პარლამენტის წევრები. ანუ შიგნით პროკურორის კანდიდატურის შერჩევაშიც მონაწილეობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, პარლამენტის წევრები. ეს რა თქმა უნდა საკმაოდ დიდი მიღწევა იყო. შემდეგ აქედან გადადის პრემიერ-მინისტრს, შემდეგ პრემიერ-მინისტრს წარადგენს პარლამენტი და ასე. ანუ ანგარიშ ვალდებული გახდა თავარი პროკურორი პარლამენტის წინაშე. მიუხედავად ამ რეფორმისა, მინდა გითხრათ, ჩვენ ქონდა საუბარი პროკურორთან დაუსვით, საკანონმდებლო ინიციატივაც იყო რესპუბლიკის მიერ, აღარ მახსოვს ინიცირება მოხდა მე თუ არ მოხდა, მაგრამ იყო ერთი ესეთი საკითხი, თამარ კორძაიას ქონდა შეხედულება. პროკურორზე კონკრეტულ საქმეზე კითხვის დასმის უფლება დეპუტატს არ აქვს. რამდენად გასაკვირია არ იყოს სადეპუტატო ან საპარლამენტო კითხვარი, რომელიც ეგზავნება ნებისმიერ სამინისტროს და იქ კანონით გაწერილი ვადა არის, რომ უნდა უპასუხოს, ასეთი რამის უფლება პროკურატურაზე არ აქვს. ანუ პროკურორი გეუბნება, ეს არის კონკრეტული სისხლის სამართლის საქმე და ამას ვერ გაგაცნობთ. მაშინ, როდესაც პარლამენტის წევრი ხელსაწყო სახელმწიფო საიდუმლოებაზე, ეცნობა სახელმწიფო საიდუმლოებას, აი სისხლის სამართლის საქმეს უკვე აღარ მიხელ. ეხლა რამდენად სწორი არის ეს? მოდი ეს მაყურებელმა გადაწყვიტოს. რომ ჩვენ ანუ საპარლამენტო კონტროლი კიდევ არის, რომ თუ პარლამენტის წევრს მიეცემა როგორც კითხვის დასმის საქმის მოთხოვნის პროკურორთან გასაუბრების უფლება, ბუნებრივია კონტროლი გაიზრდება. ხან ამის ინიციირებას მოახდეთ პარლამენტში. ნამდვილად მოახდეთ ამის ინიციირებას პარლამენტში. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის დასრულება ასევე არის თქვენს საარჩევნო პროგრამაში. რეფორმა, რომელიც დაიწყო დაიწყო იმით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აი ეს დიდი მე მონსტრს ვეძახდი, მოდი ასე ვთქვათ. ყველაფერი იყო აი ამ ეს სამინისტროს ქვეშ. ეს მონსტრი გარკვეულწილად დავყავით და გავყავით ორ ნაწილად, უსაფრთხოების სამსახური ცალკე გავიდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო ცალკე დარჩა. მე კარგად მახსენდება პარლამენტში მისი მიღება, ამ კანონპროექტის დამუშავება და საკომიტეტო მოსვენებები და სამუშაო ჯგუფების მუშაობა თუ რა ხდება. ჩვენ მაშინაც ამოდით. იგივე სურო ძალიან ცოტა წინ გავიდეთ და მოსვენებთან დაკავშირებითაც რო იყო საუბარი, ეს მოსვენები რაღაცა ბმაში არის გინო თუ არა უსაფრთხოების სამსახურთან. ბმაში არის, იმიტომ რომ დღეს უსაფრთხოების სამსახურს ამის უფლება აქვს. ჩვენ რესპუბლიკელები ვიძახდით, რომ ერთი რაც იყო გასაღებების პრინციპები გამახსოვრება, მთელი ამბავი იყო ამაზე ატეხილი, ზოგიერთი მოსუჭებ ხარ ორი გასაღების პრინციპი. ორი გასაღების პრინციპი, რომელიც ინსპექტორის ქვეშ უნდა ყოფილიყო, მეორე უნდა ყოფილიყო, ჩვენ კიდევ უფრო მეტი გვინდა და უფრო მეტი კონტროლი ყოფილიყო, დღესაც ძალიან კარგად ვიცით როგორ ხდება. ა დღესაც არა, ჩვენ საზოგადოებას წმენა იმისა ტელეფონზე ამუსმენ. აბა გაიაროთ ქალაქში, უმეტესობა Viber-ზე არის ჩართული, WhatsApp-ზეა ჩართული, იმიტომ რომ არ არის დარწმუნებული, რომ მათი თუნდაც აი ეს არა რაღაც სახელმწიფო საიდუმლოებაზე ხო როგორ ხო? რაღაც აი პრიმიტივ თაგეთ რო არნო იმას გააგებინოს, უწევს ამით საუბარი. იმიტომ რომ არ მოხდა. დღეს ხო ვამბობთ, რომ მაშინ ხო ვამბობთ, რომ ეს არ გამოვა. ეს არ მიიღებს იმ შედეგს, რომელიც ჩვენ გვინდა რომ მივიღო. რატომაც ღებულობთ ამ კანონს? არა, ეს კარგი იქნება. აბა კარგია, მოდი ესე ვთქვათ. მივიღეთ ეს რაცაც დღეს გვეუბნება, მაშინ გვეუბნებოთ, ნე? არ ხდება დღეს ტელეფონებზე მოსმენა, ვინმე შეერავს ამ ეს. მაგრამ გარკვეულწილად ბარიერი ბარიკადი უბრალოდ შეუქმნენით. ანუ პროგრესი არის. გარკვეული არის, მაგრამ არა ის, რაც ჩვენ გვინდოდა. ჩვენ მართლა გვინდოდა გათავისუფლება აი ამ ყველაფრისგან. მოსმენებისგან. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, აი მანდ ვიყავი და მე გადავედით იქ. უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფა იყო საკმაოდ ძალიან ძალიან დიდი მიღწევა შეიძლება ითქვას. ჩვენი ხელისუფლებაში და კოალიციაში ყოფნის პერიოდში ძალიან დიდი მიღწევა იყო, მაგრამ ერთი რაღაც შემიძლია ვთქვა, ძალიან ბევრი იყო გასაკეთებელი.
ბატონო გიორგი, ჩვენი დრო იწურება და მინდა გკითხოთ თქვენ მაჟორიტარი კანდიდატებთან და პირველი ნაწილის დრო იწურება და ასევე მინდა კითხოთ თქვენი მაჟორიტარული ოლქის შესახებ. თქვენ ალბათ შეხვედრები გაქვთ მოსახლეობასთან, ეცნობით მათ პრობლემებს. როგორია მოსახლეობის განწყობა? ნამდვილად არ ველოდებოდი იმას, რასაც დღეს მივხედავ. ძალიან სამწუხარო, რასაც დღეს მივხედავ. და აი ამას ვიტყვი, რასაც ხედავ. ხედავ იმას, რომ საზოგადოება საერთოდ ხელი აქვს ჩაქნეული აქვს ოთხთულებს. არავისი არ ჯერავს, არაფრის არ ჯერავს. მე როგორც საკუთარ შეხვედრებს ხედავ რა ხდება, ასევე ხედავ სხვა დანარჩენი ჩემი ოპონენტები, კანდიდატები, რომლებიც შეხვედრებზე გადიან, ისინი ვის ხვდებიან და რა საუბრებიან. დამიჯერეთ ხალხს საერთოდ არავის. ის რომ მოსახლეობაში ასეთ ნიჰილიზმი არის, თუ არა მათ შორის თქვენც მართველი ძალა იყავით ეს 4 წელი? პასუხისგებლობის ნაწილს. ჩვენ პასუხისგებლობის ნაწილს არ გაურბივართ არასდროს არაფერზე, როგორც მიღწევებში, ასევე იმ ყველაფერს რაც უნდა მიგვიღწია. ამაზე ვისაუბრებ თელი ამდენი ხნის განმავლობაში. ისე კიდევ უფრო მეტი სხვა მეუნა ყოფილიყო გაკეთებული, რომ მოსახლეობას მეტი ინტერესი, მეტი ხარდაჭერა ქონოდა. როგორც რესპუბლიკელების მხარეს, ასევე ქართული ოცების მხარეს, ნომაში კოალიციაში ყო ერთობლიობა. იცით რა იყო, ბევრი ჩვენი რამ გვერდზე იყო გადაწეული. დღეს პარლამენტის თავმჯდომარე საუბრობს ძალიან ისეთ საკითხებზე, რომ ჩვენ ეს საკითხები დავაყენეთ მაშინ, არავინ არც ყური მოიბერტყა, არც ყურადღება მოგვაქცია. რა პრობლემებია თქვენს მაჟორიტარულ ოლქში ძირითადად? ალბათ როგორც საკმაოდ დიდი უმუშევრობა, უმუშევრობა კონკრეტული, ასე მე მგონი ეს ხო აბსოლუტურად ყველგან ხდება. მე ნომერ მე აბსოლუტურად ყველგან ხდება და ყველა კანდიდატის დაპირება რა არის? რომ მოვალ აი მე რამდენად სამწუხარო იყო პარლამენტის წევრები რატო აკეთებენ ამ დაპირებას, მე არ ვიცი. ჭეს გადაგიხურა, მილებს გამოგიცუნდა რაღაც. მე ამ რაღაცებს არ ვპირდები ჩემ ამორჩევას. მე არ თავაზობ თქვენ ამორჩევას. აი მე რას თავაზობ ჩემ ამორჩევას მეორებიათ რამეს. მე თქვენთან ერთად ვიბრძოლებ, თუნდაც ისახურავია. თუნდაც ის მილების გამოსავ. თქვენთან ერთად ვიბრძოლებ. თქვენთან ერთად მივაღწევ, დღესაც დავიწყებ მე ჩემ ამორჩევას, დღემდე დღესაც ვიწყებ თქვენთან ერთად ამის ბრძოლას და მივწევ. დღესაც თქვენთან ერთად აი ავიდეთ გამგებელთან და მოთხოვთ იმის გაკეთება, რაც ვალდებულებაა მათ. დღესაც წავიდეთ ქალაქის მერიაში. ჩემი დახმარებით საკრებულოში ასევე არიან რესპუბლიკელები წარმოდგენილი. კი, მათი დახმარებით. დიახ. მოთხოვოთ ყველას. პასუხისგებლობის გრძნობა უნდა იქნას პარლამენტის წევრმა საკრებულო, როცა არჩევითი ორგანო წარმოადგენელი ხარ. როდესაც მიდიხარ და დაპირებას აძლევ ადამიანებს. და შემდეგ არც შენ საკუთარ ბიუროში არ მიდიხარ, რომ ამურჩევლოში. შემდეგ იმალები და საერთოდ არც კი გახსენდებიან ეს ადამიანები. მე სადაც ვიყრი, კენ სხვათა შორის, მე მან დავიბადე, მან გავიზარდა და ჩემი ექვს თაობა მაგუბაში ცხოვრობდა სხვათა შორის. თავად კონკურენტად ვის მეიჩნევთ უბანში მაჟორიტარებს? ყველას აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველას, ყველას მივიჩნევ აბსოლუტურად კონკურენტად. მე არ თვლი იმას, რომ რომელი იმეზე მეტია, მეტი უპირატესობა მაქვს მე. რა თქმა უნდა, ვინაიდან მე ჩემი ამორჩევლები, რომლებიც იქ არიან, ყველაზე კარგად მიცნობენ, ყველაზე კარგად ვიცნობ მათ პრობლემებს, იმიტომ რომ მე მათთან ერთად დავიზარდე, მათთან ერთად ცხოვრობ და თუ ჩემს არჩევნო სტაბში ვინმე შემოიხედავს და ნახავს, ჩემს გარშემო ტრიალები, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ამორჩევლები, ჩემი უბნელები, ჩემი კლასელები და ჩემი პედაგოგები. მე არავინ ასაიდან არ მომიყვანია, არავის დახმარება არ მithოვია, ჩემ და საბედნიეროდ ის წარსული, რომელიც ჩემო მასში გავატარე, ვიყავი 12 პოლიტპატენის ადვოკატი. მან ადვოკატობის სფეროში შესაძლოა მოვაწეოთ. ჩემ უბრალოდ ბუნებრივია, ვისაც რა პრობლემები, სამართლებრივი პრობლემები ქონდა, მაშინაც ვედექი გვერდით, არც ხელისუფლებაში ვიყავი მაშინ, არც პარლამენტის მანდატი არ მედო და არ ვთხოვდი მაშინ მათ არაფერს. მათთან ერთად ვაკეთებდი ამ ყველაფერს. მათ ერთად გავავრცელებ მე ამის კეთებას. ამიტომ არის, რომ მე, რა თქმა უნდა, ყველაზე წინ ვარ დღესდღეობით, ვიდრე ჩემი დანარჩენი ოპონენტები არიან. მე კიდევ ამბობ, ის რომ რაღაცებს პირდებიან და შემდეგ მიდიან და ხმებს მიიღებენ თუ არ მიიღებენ მნიშვნელობა, მიდიან და ტოვებენ იქ, რომ მე ამას არავის არ ვპირდები. მე ვპირდები მათთან ერთად ვიბრძოლებ სამართლიანობისათვის, მათთან ერთად ვიბრძოლებ აი მიღწევებისათვის, რომელიც ჩვენ უბანში ჭირდება. სკვერები იქნება, გასართობი პარკები იქნება, სხვა დანარჩენი. მათთან ერთად მე ამას ყველაფერს გავაკეთებ, მე ამაში ვარ დარწმუნებული. აი სხვა დანარჩენ პრიორიტეტებზეც რომ გადავიდეთ, რომლებიც აი ამ პროგრამაშია წარმოდგენილი. ბატონ ფრიდონთან მინდა, მე ძალიან საინტერესოა სახელმწიფო ენის დაცვის სტრატეგია, რაც მე ვნახე რესპუბლიკელების პროგრამაში და ეს იყო ჩემთვის აღმოჩენა. რეკლამის შემდეგ ამ თემაზე ვისაუბროთ, გავაგზავნებ ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. საარჩევნო მარათონი ბრუნდება მეორე არხის პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან უსუფაშვილი რესპუბლიკელების წარმომადგენელი, მე წარმოგიდგეთ პარლამენტის განათლების, კულტურის და მეცნიერების კომიტეტის წევრს ბატონ ფრიდონ საყვარელიძეს. მე მინდა
დავიწყოთ ქართული სახელმწიფო ენის დაცვის სტრატეგია, რომელიც რესპუბლიკელების წინასაარჩევნო პროგრამაში საკმაოდ ვრცელი თავი აქვს მიძღვნილი. რას გულისხმობს და რა არის ძირითადი, ჯერ ამ განაპირობა ამ სტრატეგიის შემუშავება, მინდა კითხოთ, და რა არის ამ სტრატეგიის ძირითადი მიმართულება? მადლობთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ამ პარლამენტმა მოახერხა და მიიღო სახელმწიფო ენის კანონი, რომელიც მიღებას სხვა ხელისუფლებები არაერთ ხელისუფლებას ცდილობდა, მაგრამ ვერ მოახერხა ეს სხვადასხვა მიზეზების გამო, სიფრთხილის გამო, სენსიტიური თემებია იქა და ასე შემდეგ. მოახერხდა მივიღეთ ეს კანონი, მაგრამ სამწუხაროდ ეს კანონი 2016 წლის თებერვლიდან, როდესაც უკვე უნდა შექმნილიყო ქართული ენის სააგენტო, რომელიც კოორდინირებას გაუწევდა ქართული ენის კვლევას, მისი ნორმების დადგენას, უცხოეთში ქართული ენის განვითარებას, სხვა საკითხებს, დღემდე არ არის შექმნილი და ყოველდღიურად ყოველდღე ირღვევა კანონი. ის უნდა გადასულიყო, ჩვენ ავწიეთ მისი სტატუსი და ის უნდა გადასულიყო პირდაპირ პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარების ქვეშ. სამწუხაროდ ის პრობლემები, რომელიც ქართული ენის წინაშე დგას, კარგად არ არის გათავისუფლებული არც ხელისუფლების მიერ და არც ჩვენი მოსახლეობის მიერ. მე შევეშდები წარმოვადგინო ეს პრობლემები, რომელიც ცოტა მოულოდნელი შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენი მსმენელისთვის, მაგრამ უნდა ვთქვათ სიმართლე და ენას უნდა უშველოთ. არსებობს ასეთი საერთაშორისო ორგანიზაცია მეტა ენა ქვია მას, მეტა ლინგოქია, რომლის საიტის ნახვა შეიძლება ინტერნეტში, რომელთა კვლევების მიხედვით 50-60 წლის მერე ენების 70% შეწყვეტს თავის არსებობას. ამ საშიშროების წინაშე ქართული ენას დგას და ეს ყველაფერი დაკავშირებული არის ახალ ტექნოლოგიებთან, 21 საუკუნესთან, ინოვაციებთან და ასე შემდეგ. რა მაქვს შესაძლებლობაში? დღეს იქნება თუ ხვალ ჩვენ თუ არა ჩვენი შვილები ჩვენ ცხოვრებას შემოიტან ისეთ ნივთებს, რომელსაც smart things, ანუ ჭკვიანი ნივთები ქვია და რომლებიც ჩვენს ყოველდღიურობაში დაიმკვიდრებენ ადგილს. კედელზე მიმაგრებული რომ რაღაცა პატარა ეს არა ხელსაწყოს ვაზრებს ბრძანებას, რომ დაგვჭა მაგალითად აბაზანაში შუქი და ის ამ შუქს ჩააქროს, მაგრამ ბუნებრივია ეს ბრძანება გაიცემა იმ ენაზე, რომელიც ენაც არის მასში ჩატვირთული. და ეს როგორც ესე არის დომინანტი ენები, ეს იქნება ინგლისური, ჩინური და ასე შემდეგ. ასეთ ნივთები ძალიან მალე მოიკიდეს ფეხს და ნელ-ნელა ჩვენი დიასახლისები მაგალითად ტელევიზორის ეკრანზე შეძლებენ მათ, ვისაც არ ახერხებათ, საბედნიეროდ ძალიან კარგად ახერხებათ კულინარული საკითხები, მაგრამ ვისაც არ ახერხებათ, შეუძლიათ მათ იაპონურად მოისმინო მაგალითად რომელიღაც იაპონური კერძი, როგორ დაავზავო და ინგლისურად, თუ ქართულს არ ჩატვირთავ ამ ენაზე იქნება. ასე ნელ-ნელა შესაძლებელია ამოვარდეს საყოფაცხოვრებო ქართული, რაც ბუნებრივია საყოფაცხოვრებო ქართულის ამოვარდა ნელ-ნელა ლიტერატურ ქართულს ქართულსაც შეეხება. რა არის საჭირო, რომ ამისგან თავი დავიზღვიოთ? რა არის საჭირო, რომ დღესვე გადავდგათ ნაბიჯები, რომ ასეთი რამ არ მოხდეს? პირველ რიგში საჭირო არის ქართული ენის ეროვნული კორპუსის, რომელიც წარმოადგენს უზარმაზარ საძიებო სისტემას თავისი დიდი საწყობით, რომელშიც ჩაყრილია ყველაფერი, რაც ქვედესმე დაწერილა ქართულ ენაზე, რაც კითხულა და გაჟღერებულა ქართულ ენაზე, ამ საძიებო სისტემის განვითარება. ასეთი საძიებო სისტემა და საწყობი დიდი ხანია კეთდება საქართველოშიც, კეთდება გერმანიაშიც, გოეთეს უნივერსიტეტში, სადაც ქართველი მეცნიერები და ანუ გაციფრულებას გულისხმობთ აქ ქართულ ენაზე შექმნილი ლიტერატურის, რაც არა მარტო ლიტერატურის, არამედ ყველაფრის, რაც კი დაწერილა ქართულ ენაზე. ეს არის უწყვეტი პროცესი, მიმდინარეობს ყოველთვის. ეს არის საზეიმო სისტემა, რომელიც ძალიან ძნელი წარმოსადგენია მისი მოქმედების არეალი. ეს შეუძლია დიასახლის გამოიყენოს და შეუძლია მაგალითად გამოიყენოს მეცნიერს. მაგალითად, ქართულ ისტორიასთან მიმართებაში ჩვენ შეგვიძლია მივცეთ მას ძიება და ვთქვათ, რომ როდესაც ერეკლე მეფე გიორგიევსკის ტრაქტატს აწერდა ხელს, მასში რა ხდებოდა საფრანგეთში, ან კიდე უთხრათ, რომ ნებისმიერ სოციალურ კვლევაზე უფრო მაგარია, მაგალითად უთხრათ, რომ რომელი სიტყვა მოიხსენიება ყველაზე უფრო ხშირად რესპუბლიკური პარტიის გვერდით, მარჯვნივ და მარცხნივ, და ის ამოვაგდებს 60,000, 100,000 და არა 1,000 და 1,200, როგორი ჩვენი კვლევებია, როგორც წესი, და გვეტყვის, რომ ამის გვერდით იხმარება ინტელექტუალი, გამოსტილი, გაყიდული მტერი, სატანა და ასე შემდეგ. ცოტა ვილაპარაკე ეს სხვანი, ცოტა ასავალ-დასავალ ენას გაურია, რა თქმა უნდა. ან კიდევ მითხარით, რამდენად ხშირად ხდება ბოლო 10 წლის განმავლობაში სასამართლო სისტემის გარდაქმნა და ასე შემდეგ. ასე რომ აქ უკვე განმავლობის ისინი არსებობს, საშუალები არსებობს.
ეხლა შემდეგი სახის პრობლემები. კომპიუტერული ყელი და კომპიუტერული ტვინი, კომპიუტერული ყური რა არის? თანამედროვე ტექნოლოგია იძლევა იმის საშუალებას დღეს უკვე ჩვენთან და ჩემოდის უკვე დღეს რომ მაგალითად ვარჯიშის დროს ყურსასმენები მაქვს აკეთებული და ჩემი მეუღლისგან ვიღებ ელექტრონულ ფოსტას ეს ელექტრონული ფოსტა გარდაიქმნება ხმად, ანუ ასობგერა გარდაიქმნება ხმად, ხოლო მე შემდეგ ხმით უბრუნებ მას და ეს ხმა ისევ გარდაიქმნება ასობგერად და იმეილის სახით მიდის პასპასზე. ეს საქართველოში ეს კეთდება, მაგრამ ამას აკეთებენ ნაცვლად სხვადასხვა ორგანიზაციები, ტექნიკურ უნივერსიტეტში კეთდება, სხვაგან კეთდება. საჭიროა რაღაცნაირად თავმოყრა, ერთად შეკრება, ერთიანი სტრატეგიის გამომუშავება, იმიტომ რომ მაგალითად ედის კორპუსზე ლაპარაკისას ფილოლოგები ამბობენ რომ ფიზიკოსებმა და მათემატიკოსებმა და IT-შნიკებმა რა იციან, IT-შნიკი ამბობს რომ ფილოლოგმა რა იცის, ეს ნახევრად ხმროვით, მაგრამ ასეც ხდება ხოლმე, არადა საჭიროა რომ მათაც ერთიან მერე ლექსიკონების პრობლემა. ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ ჩვენ ვალდებულები ვიქნებით რომ ევროკავშირის ყველა ენაზე ნებისმიერ კანონი რომელსაც მიიღეს პარლამენტი გავუგზავნოთ ევროკავშირის ყველა ენაზე 26 ენაზე უნდა გავუგზავნოთ. ყავს დღეს ჩვენ ახლა სლოვაკური ენის წოდნა რომელიც კანონს გადათარგმნა ის ან სლოვენური ენის წოდნა რა თქმა უნდა არ ყავს. შემდეგ სათ ესა რა ქვია ავტომატური გასწორების სისტემები როგორიც არის მაგალითად ინგლისურ ენაზე გასწორებს ხო ქართული სპელ ჩეკერები კეთდება მაგრამ ამას მეტი დაფინანსება უნდა მოძველებული ტექნიკა და კიდევ ძალიან ბევრი პრობლემა ავტომატური თარგმანი აი დღეს რაღაცნაირად ხატურ ლიტერატურას კაი გადათარგმნის ადამიანები არის თარგმნელები და დაждდება და მოჭirdება რაღაც ერთ წელი ჭirdება რომ რაღაც ხატურ ლიტერატურა გადათარგმნოს ხო მაგრამ სამეცნიერო ლიტერატურას რა უყოთ არ გვაქვს არც ფინანსური რესურსი არც ადამიანური რესურსი არც საშუალება იმდენ რომ ეს ყველაფერი თარგმნა თუ ავტომატური თარგმნითი სისტემები არ იქნა რომელიც ტექნიკურ საკითხზე დაწერილს სტატიას გადაგვიტარგნეს ერთ სამში შენი მეცნიერება წინ ვერ წავა და სადაც მეცნიერება არ არის ის აქ იქ არც განათლება არსებობს ასე რომ აი ამ ყველაფერს ჭირდება სწორედ ის რასაც სააგენტო ქართულენის სააგენტო ქვია და რომელიც უნდა შეიქმნას და რომელიც კოორდინებას გაუწევს ამას ყველაფერს და ერთი კუდის ერთი კოლგის ქვეშ მოათავსებს მათ ისე როგორც კონფრიდონ უკაცრავად დავაზუსტებ ანუ ვიდრე განაგზავნეთ საუბარს რა უნდა გააკეთოს ამ ინსტიტუტმა მანამდე ალბათ ესეთი კითხვა ბუნებრივია და საზოგადოებასაც უჩნდება თუ თებერვლიდან დღემდე უკვე მიღებული კანონი ვერ სრულდება ალბათ ამაზეც უნდა გქონდეს პასუხი რატომ მოხდა ხო ასე პირველ რიგში თავისთავად ეს კანონიც გვახსოვს როცა ამ კანონს ამტკიცებდნენ ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობდა რომ დაგვიანდა ისეთი არისო როგორც თავიდან დაპირდა ქართული ოცნება არჩევნებამდე, ნუ როგორც მიიღო პარლამენტმა მიიღო და შემდეგ ისიც არ სრულდება, ისიც კი არ შესრულდა გაცილებით უფრო ისე ვთქვით მოკრძალებული მიზნებით. ახლა ამდენად მასშტაბურ პროექტს როგორ ფიქრობთ, რამდენად შეძლებს ეს? ძალიან მიჭირს მეთქმა, რა არის მიზეზი იმისა, რატომ არ სრულდება კანონი, ანუ რატომ არ იქნება ენის სააგენტო, რომელიც პრემიერ-მინისტრის განკარგულების საფუძველზე უნდა შეიქმნას და მისი ქუდის ქვეშ უნდა შეიქმნას, მისი უშუალო პატრონაჟი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფო დონეზე ავიყვანოთ ეს საკითხი, ძალიან მიჭირს ამის თქმა. ჩემთვის რამდენად ცნობილია განათლების კულტურისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე, მაგრამ არაერთი წერილი გაუგზავნა ამ კანონის შესრულების დროულად შესრულების თხოვნით. მიჭირს, რა თქმა უნდა, მომავალ პარლამენტში ეს ერთ-ერთი პირველი სერიოზული საკითხი იქნება, რომელზეც ჩვენ ვიმუშავებთ. ასევე ერთი საკითხი მართლწერის ნორმები და უცხოენიდან გადმოტანა. აი ეს პრობლემა ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე და ამ კუთხითაც ძალიან მე ვფიქრობ საჭიროა ყოველ შემთხვევაში საზოგადოებაში იკვეთება აუცილებლობა რაღაც ინსტიტუციის რომელიც დააწესებს ნორმებს და უშუალოდ იგივე ახალი ტერმინები, ახალ ტექნოლოგიებთან დაკავშირებული ტერმინები როგორ უნდა გადმოქართულდეს სწორად, რაც არ გვაქვს და ყველა ადამიანი დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას. ძალიან საჩვენებელია ამ ხრივ გერმანიის მაგალითი. რა ხდება, იქ არის გერმანული ენის ეროვნული კორპუსი და ყოველ დღე გერმანიაში გამოდის ალბათ რაღაც 1000 გაზეთი ან 2000 გაზეთი რა მნიშვნელობა აქვს ამას. ყველა ახალი სიტყვა რომელიც ამ გაზეთებში მოხვდა მიდის ეროვნულ კორპუსში. და ეროვნულ კორპუსში მეცნიერთა ჯგუფი აი სწავლობს ამ სიტყვებს მაგალითად. ნახეთ ჩვენ მაგალითად რომ 27 ივლისს მაგალითად 16 ახალი ასეთი სიტყვა გაჩნდა რომელიც გერმანიაში არ ყოფილა. და ეს ჯგუფი ადგენს რომელი შეიძლება დავწოვოთ სალიტერატურო გერმანულში და რომელი არა. კონკურსიც კი არის წლის ყველაზე კარგ სიტყვას და წლის ყველაზე ცუდ სიტყვას. აი ახლა ჩვენი ქართული ეროვნული კორპუსი მაგალითად იძლევა საშუალებას თქვა
ლიტერატურული ნორმა, რომელიც და შევცვალოთ ლიტერატურული ნორმა, რომელიც ხორებას მიესადაგება. მაგალითად, თუ ვეკითხები ჩვენ, სწორი ფორმა არის თუ არა, დამიდევს თუ დამიდვია. რა თქმა უნდა, დამიდევს არის სწორი ფორმა, ხო? ეხლა ვეკითხებით. ბოლო 10 წლის განმავლობაში რამდენჯერ არის ნახმარი დამიდევს და რამდენჯერ არის ნახმარი დამიდვია. თუ ის გეუბნება რომ დამიდვია ნახმარი არის 10000-ჯერ უფრო მეტად ვიდრე დამიდევს, ესე იგი აქ ენის პრობლემაა და დამიდვია შეიძლება დამკვიდრდეს მაშინ ენაში და ის იქნება უფრო სწორი. ენის კორპუსი ამის საშუალებას იძლევა. მაგრამ ეს კორპუსული კვლევების ბოლომდე მიყვანილია და სასალკე კორპუსები არსებობს. არსებობს მაგალითად ქართული ზღაპრების კორპუსი, ვეფხისტყაოსნის კორპუსი, სხვა სახის კორპუსები, ძირითადი, ყველაზე დიდი, რა თქმა უნდა, ისა რომელიც გერმანიაში და რომელიც სარკე სარკული ანალოგი გვაქვს ჩვენ, მაგრამ ამის გაერთიანებას არის საჭირო. ასე რომ ეს სააგენტო, ამ სააგენტოს დანიშნულება ამის უზრუნველყოფაც იქნება, რომ ლიტერატურული ნორმები ქართული ენის დამკვიდრდეს. გადავიდით განათლების სისტემაზე. ძალიან საინტერესო მოსაზრებებია რესპუბლიკური პარტიის პროგრამაში. პროფესიულ განათლებაზე არის ძალიან დიდი ყურადღება გამახვილებული და ბაზრის კვლევაზე. რეალურად დღეს საქართველოში ადამიანები სხვადასხვა პროფესიებს ეუფლებიან და რეალურად ბაზარს არ ჭირდება ამდენი იურისტი ან ფსიქოლოგი ან ასე შემდეგ, როდესაც ბაზარზე ამ წუთას დგას ხელობის მწოდნეთა დეფიციტია სერიოზული და ძალიან ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოყავთ თქვათ კომპანიებს მუშები და სხვადასხვა ტექნოლოგიების სპეციალისტები, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარზე უბრალოდ არ არის. ჩვენ ყავს ბევრი უმაღლეს განათლება მიღებული ადამიანები, თუმცა პროფესიულ განათლებაში მოვიკოჭრებ და ამის ერთ-ერთი მიზეზი არის საქართველოში პრესტიჟი, რატომაც არის არაპრესტიჟული პროფესიულ სასწავლებელში სწავლა და რატომღაც რაღაც მენტალური პრობლემა ალბათ ამასთან დაკავშირებით. თქვა როგორ ფიქრობთ, როგორია თქვენი ხედვა, როგორ შეიძლება ეს მოგვარდეს, როგორ შეიძლება წინ წავიდეთ ამ საკითხებში? კი, მესმის სრულიად გეთანხმებით, რომ ის დისბალანსი, რომელიც არის უმაღლეს განათლების სურვილ და სტუდენტებს შორის და მათ შორის ვინც პროფესიულ განათლებას ეწაფება, აუცილებლად უნდა აღმოიფხვრას. დღეს ჩვენ გვყავს 120 000 სტუდენტი, რომელიც უმაღლეს განათლებას იღებს. და საკმაოდ ბევრი უმაღლეს სასწავლებელიც. 75 უმაღლეს სასწავლებელი, ავტორიზებული უმაღლეს სასწავლებელი და ადამიანები და ფინანსური რესურსები ამას არ ყოფილი უკვე. ამიტომ საჭიროა სტანდარტები აუწიოთ და გავამკაცროთ ავტორიზაცია და ამ უმაღლეს სასწავლებლების. მაგრამ ამასთანავე უმაღლეს სასწავლებელს, რომელსაც 3-ჯერ და 4-ჯერ აქვს გავლილი ავტორიზაცია და ავტორიზაციები მათ უკვე არა 5 წელს მივანიჭოთ, არამედ 20 და 30 წელს შეიძლება მივანიჭოთ მივსვათ ავტორიზაცია. დიახ, 112000-ია მხოლოდ მაშინ რა ქვია, 18000-ია მთლიანად ვინც პროფესიულ განათლებას ეწაფება და აქეა 12000-ია სახელმწიფო სექტორში და 6000-ია კერძო. ეხლა ვინც დღეს სამუშაოს ვინც ეძებს, ის ყოველთვის აწყდება, რომ სამუშაოს მოთხოვნა არის უმაღლეს განათლების მქონე ადამიანებს. არავის არ უნდა ნაკლებად უნდათ, მოდი ასე ვთქვათ, ნაკლებად უნდათ პროფესიული განათლების ხელობის მქონე ადამიანები. არა და რო ავიღოთ ახალი დემოკრატიის ქვეყნები, ჩეხეთი, პოლონეთი, მაგალითად იქ სამსახურებზე გამოცხადებული მოთხოვნა 60-70% არის პროფესიულ განათლებაზე. არა და ეს პროფესიული განათლება თავისი არსით არის, როგორც ითქვენ ხოლმე, დუალურია. ერთი მხრივ სასწავლებელი მონაწილეობს ამაში, მეორე მხრივ მონაწილეობს ბიზნესი. შეუძლებელია რომ რაღაცა სამინისტრო აკეთებდეს რაღაცა განათლებისკენ და სწავლებისკენ მიმართულ რაღაც გარკვეულ ნაბიჯებს დგამდეს პროფესიულ განათლების მიმართულებით და ამაში ბიზნესი არ იღებდეს მონაწილეობას. ძალიან ნიშანდობლივია რომ ბიზნესმენები ნაკლებად არიან ხოლმე დაინტერესებული რომ მიიღონ მონაწილეობა საგანმანათლებლო პროცესში. არა და აუცილებელია რომ ამ პრობლემის გადასაჭერად შრომის ბაზრის რეგულარული კვლევა, რა სითხოს ბაზარი. ამის მიხედვით ეს უმაღლეს სასწავლებელსაც ეხება სხვათა შორის, იმიტომ რომ მართალია სახელმწიფო აფინანსებს თავისი გარკვეული ინტერესებიდან გამომდინარე ყოველწლიურად რაღაც უფასო სწავლება არის რაღაც გარკვეულ ფაკულტეტებზე. დიახ, მაგრამ აში გვჭირდება ყოველწლიურად ისე დასაფასებელი პროფესიები, როგორიც არის 200 მაგალითად ყოველ წელს 200 ფიზიკოსი, 200 ქიმიკოსი, ცოტა გაურკვეველია. ეს ნიშნავს იმას, რომ შრომის ბაზრის სულ არცოდნასთან და ზერელი დამოკიდებულებასთან გვაქვს საქმე. ამიტომ ერთის ხრივ პრესტიჟი უნდა აუწიოთ. ძალიან დაბალია ჯერ ერთი კონტინგენტი, რომელიც მიდის.
პროფესიულ სასწავლებელში, მეორე პროფესიული მასწავლებლის გადამზადება უნდა ხდებოდეს საუცილებლად, იმიტომ რომ აქაც პრობლემები გვაქვს. ბიზნესის დაინტერესება, ბიზნესისათვის ბიზნეს და სტიმულაცია ბიზნესის, თუ რატომ უნდა ჩაერიოს უფრო აქტიურად, რომ მის ინტერესებში არის ეს პირველ ყოვლისა. თუ უნებას მოცებთ საშუალო განათლებასთან და მასწავლებლების ხელფასებთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ საინტერესოა თქვენი წინადადებები და ინდრა ხუთი წუთი დაგჭირო ჩვენ საეთერო და ესეც ძალიან საინტერესო თემაა და მასწავლებლები კატეგორიებად მათი დაყოფა, ნუ ხელფასი გასაგები ალბათ ყველასთვის ყველა პარტია ამბობს რომ და განათლებაში და პროდუქტის 5%-მდე გაზრდა განათლების წილის ბიუჯეტი მე მაშინ სამ ზირითად მომენტს გამოყოფ რომელიც ჩვენს პროგრამაში არის ხაზგასმული პირველი ის რომ განათლება უნდა იყოს ზეპარტიული საკითხი და პოლიტიკური პარტიები საზოგადოება უნდა შეთანხმდეს განათლების გამიტარების გრძელვადიან პროგრამაზე 15-20 წუთიან 20 წლიან პროგრამაზე არ იძლევა განათლება ასე შედეგს ერთ წამში კონფუცის აქვს შენ რა თქმა ყველაფერი შენ რა თქმა რომ თუ გინდა ერთ წლიანი გეგმა დასახო ბრინჯი დათესეო 10 წლიანი თუ გინდა ხედარგე ხოლო 100 წლიანი თუ გინდა მაშინ შენ შულს მიეცი განათლება ეს არის და ხეჭეჭურის არ იყოს რომელიც დარგვა არ ვიზამ უნდა და იმ ფილმში რა ქვია ენერგები ქვია თუ ასწები რომელიც 15 წლის მერე იძლება ნაყოფს კი 20-30 წლის მერე გვექნება შედეგი თუ დღეს შევთანხმდეთ გრძელვადიან პროგრამაზე და აქ აუცილებელი არის რა თქმა უნდა მასშტაბების დაფინანსებაზე ელაპარაკი მაგრამ მთავარი არის რომ მთლიანად განათლების და მეცნიერების დაფინანსება გაიზარდოს დღეს არის მთლიანი შიდა პროდუქტის 1.8%. თქვენ გაქვთ 5% შესაძლებელია ამის 5%-მდე აღება აყვანა მინახავს სხვა პარტიების იქ 4%-ზე ნაკლები არავის არ აქვს ეს არის დაახლოებით 9 მილიარდი ლარი რომელიც შეიძლება სახელმწიფოს აქვს და მესამე ავტონომიურობის გაზდა ისე როგორც სკოლაში ისე უმაღლეს სასწავლებლებში უმაღლეს სასწავლებლებში ავტონომიურობის გაზდას რო ლაპარაკობ აქ პირდაპირ იგულისხმება რომ ესე ODR-ი უნდა გამოირიცხოს იქიდან მოთვალთვალე მისი რა ქვია სტუდენტის მოყურიადე ვაჟაფშაველას აქვს შეიძლება მოვიდა მოყურიადე რაღაცნაირი ენითა ლაკარდიანი ენითა ლაკარდიანი ენითა ვინიშის გულისხმება სასწია შხამით და გესილთა არავის არ უყვარს და კანონი მივიღეთ რომ ODR-ი არ უნდა იყოს მაგრამ თუ პოლიტიკური ნება არ იქნება ხელისუფლების მაინც იქნება სხვანაირად შემოგაპარებენ ისეთი ფორმით გაფორმდება ის სამსახურში რომ შენ არ გეცოდნება რომ ესეთი ODR-ია და ODR-ი უნდა იყოს სკოლის ავტონომიურობის გაზდა სხვადასხვა ფორმები არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვანაირად არის ვინ არ სახელმწიფოს ვინ არჩევს მასშტაბებს ხეფას ნიშნავს აქვს თუ არა დირექტორს მაგალითად საშუალება რომ მასშტაბებელი ორი თვით მაინც გაუშვა საზოგადო კვალიფიკაციის სასამაღლებლად ამ ყველაფერზე პასუხი შეიძლება გვინდა თუ არა ავტონომია პასუხი შეიძლება კერძო სკოლები როგორცაც ავტონომიურობის მეტი ხარისხი აქვს ისინი მეტი ურთიერთობა აქვს საზოგადოებასთან მეტი ურთიერთობა აქვს სკოლებთან იზიდავენ ინვესტორებს აწყობენ მასტერ კლასებს და ასე შემდეგ ეფექტიანობა იქ უფრო მეტია რაც ვიმტკიცებს იმას რომ ავტონომია კარგია მაგრამ რა თქმა უნდა ერთბაშად ეს ვერ მოხდება ნაბიჯ უნდა გადაიდგას აქეთკენ ნაბიჯები როგორ შეაფასებთ თქვენ შანსებს ჩვენი გადაცემა უკვე იწურება სამწუხაროდ და მაინტერესებს როგორ ფიქრობთ რა პროცენტულობით მოხვალთ პარლამენტში რა შეხვით გამარჯვება კარგი კითხვა მე ძალიან ყვაყოფილი ვიქნები თუ ორ ციფრან ორ ნიშნა ციფრი იქნება ამას ჩავთვლი კარგ შედეგად დიდი მადლობა და ჩვენს მიმართოთ ალბათ ის დროა ერთ წუთზე ნაკლები გვჭირდება და კიდევ ერთხელ რომ უთხრათ მაყურებელს თქვენ სამომრჩევო საზოგადოებას რატომ უნდა დაუჭიროთ ხარი რესპუბლიკელებს ჩვენი პარტიის უსპარშვი რესპუბლიკელების ნომერი 6 მთავარი ლოზუნგი არის მთავარი სლოგანი გახლავთ გავთავისუფლდეთ ჩვენ ხმა უნდა მოგცეთ იმიტომ რომ ჩვენ ვიცით როგორ გავთავისუფლდეთ ჩვენ ვიცით როგორ გავთავისუფლდეთ დღევანდელი თემიდან დავიწყებ უციგნორობისაგან გაუნათლებლობისაგან ჩვენ ვიცით როგორ უნდა გავთავისუფლდეთ კორუფციისაგან ვიცით როგორ უნდა გავთავისუფლდეთ საბჭოური მენტალიტეტისაგან და ბოლოს და ბოლოს რუსული ოკუპაციისაგან ბატონ გიორგი ხომ არ დაამატებდით რამეს სულ რაღაცა ორი სიტყვას დავამატებ რომ ჩვენ ვართ პარტია რომელმაც ძალიან ბევრი წლები გამოიარა მართლა ეს პარტია გამოცდილია საქმის კეთებაში და დღესაც ვადასტურებთ
და ვაგრძელებთ ჩვენ იმას, რომ ჩვენ მოვოდით პროექტით, ჩვენი პრიორიტეტები განსაზრულია, ჩვენ ძალიან მცირე პროექტი წარმოვაგით და ძალიან მცირე დროში ვეცადეთ, რომ უფრო მეტი მიგვეწოდებინა. ხო, მესამე და შევხვდებით ერთმანეთს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელებს და ეკონომიკური ბლოკზე უკვე მათთან ერთად ხედავთ დაკავშირებით. თუმცა თქვენი საარჩევნო პროგრამა ყოველას უსხევმისაზრდომია თქვენ საიძულებო და უკეთესად დიახ რომ გაიცნოს. ჩვენ მადაგოს გარდაჭერის იმედი მოსახლეობს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ, რომ უსუფაშვილი რესპუბლიკელების წარმომადგენლები ბატონი ფრიდონ საყვარელიძე და ბატონი გიორგი რაზმაძე იყვნენ დღეს ჩვენი სტუმრები. მე ზუსტად 9 საათზე არჩევნები 2016 არგუმენტების დროს ფორმატში ბატონ პეტრე მავრაძესთან და ბატონ ზაზა ფირალიშვილთან ერთად დაგიბრუნდებით. ხვალ არჩევნები 2016 მეორე არხზე ჩვენი კოლეგები ნიკა კაცია და თამარ ფიროსმანიშვილი გაუძღობიან დროებით.